საინტერესო რესპონდენტთან ერთად ჰოსპიტალიტი მიმართულებას განვიხილავთ დღეს მსუბუქი გამოცდილების ფონზე და მნიშვნელოვანი მიმართულების ჩაშლის ფონზე, რომელიც ნამდვილად გასათვალისწინებელია დღეს. ანა ჩეჩელაშვილი, მარიოტის გაყიდვების და მარკეტინგის დირექტორი, ერთ-ერთი რეგალიით სტუმრობს გადაცემას ქალების ნარატივი. უღმესი მადლობა პირველ რიგში მობრძანებისთვის ანა და მნიშვნელოვანი საქმიანობისთვის, რომელსაც სამდენი წელია ემსახურები და შედეგით სახეზია. რამდენად კომფორტულად ხართ ჩვენთან? ძალიან კომფორტულად ვარ, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. ძალიან მახარია კომფორტით, სიხარულით, ის არჩეულებრივი ენერგეტიკაც, რომელიც დაგაქვს სულ ბევრ მიმართულებას აერთიანებს, თუმცა მას ბიძლობის სფერო ვიცით წყადია. თავად რომელმა მიმართულებამ მიგიზიდა საწყისში, იმიტომ რომ ვიცი რომ პირველი პროფესიული არჩევანი სხვა მიმართულებით იყო. აი ამ პროფესიაში სიღრმეების საძებნელად რა იყო ის მთავარი მოტივატორი, რომელიც ჩაგიტრია და აგერ უკვე 12 წელი ამსახურებ? კი, ბატონო. მადლობთ კიდევ ერთხელ მოწვევისთვის. ყველაზე საინტერესო ის იყო, რომ საერთოდ არ ვაპირებდი სასტუმრო სფეროში ჩემი პროფესიის და საერთოდ ჩემი კარიერის გაგრძელებას ან დაწყებას ან რამეს, იმიტომ რომ ფინანსებზე ვსწავლობდი კავკასიის უნივერსიტეტში და მესამე კურსზე ვიყავი დაახლოებით, როდესაც მოეწყო job fairs, რასაც ეძახიან. და სხვადასხვა კომპანიები იყვნენ წარმოდგენილი, ერთ-ერთი იყო აქედან მარიოტი. როდესაც იქ ხო კარგი მხარე ისა აქვს მარიოტს, რომ ყველა დირექტორი ან დეპარტამენტის ხელმძღვანელი იყო იქვე მოსული და კვების და სასმელების განყოფილების ხელმძღვანელობა შემამჩნია. და ამიყვანეს უბრალოდ სტაჟიორად და ვაკეთებდი ყველაფერს. ეს რამდენი წლის წინ იყო? ეს იყო ალბათ საღოთ 12-13 წლის წინ დაახლოებით და გარდათვალო. და იქიდან დაიწყო ჩემი მოღვაწეობა სასტუმრო სფეროში. ნამდვილად ასე ითქმის უკვე? მოღვაწეობა, ხო. და გამოვიარე კვების და სასმელების გაყიდვების სხვადასხვა მიმართულებები და დეპარტამენტები, მაგრამ ნუ გაყიდვები და მარკეტინგი ჩემთვის ყველაზე ახლო აღმოჩნდა და რაც უფრო მეტ დროს ვატარებდი, იგი უფრო მეტად ხვდებოდი, რომ ანუ უფრო მეტად მაინტერესებდა, აი მითრევდა, რასაც ქვია, და არ გაყიდვებში ზუსტად ეგ არის ძალიან კარგი, რომ არასოდეს არ მთავრდება, ანუ ვერ მოწურავ. აი ხავე ყველაფერი ვიცი გაყიდვებში, ეგეთ რაღაცა არ არსებობს და ყოველთვის განვითარებაზე უნდა იყო ორიენტირებული ხაზი. მიიწევა, ასე ვთქვა, და უფრო მეტ რამეს სწავლობ და ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის. გავაგრძელე საბოლოო ჯამში, შევიცვალე კიდე პროფესია ერთხელ, იმიტომ რომ ვიფიქრე, რომ იქნებ სხვაგანაც ცდა და კომფორტიზორიდან გამოვიდეო. ხო, მაგრამ არა, ანუ სამშენებლო ბიზნესში გადახვედით და იყავით რამდენიმე ხანი? კი, 3 წელი გამომივიდა, ვიყავი M კვადრატში, სადაც დაბრუნდი მარიოტში. კი. ძალიან კარგი, აი გამოცდილება ვრცელი და მნიშვნელოვანი, როგორც უკვე აღნიშნეთ. რა სჭირდება დღეს სტუმარ მასპინძლობის კიდევ უფრო მეტად განვითარებას? ყველაზე მეტად ეს კომპლექსურია ცხადია, მაგრამ აი ამდენი წლის განმავლობაში თან შედარებაც რომ მოვახდინოთ, ხა აკურდები განვითარებას ძალიან დიდი ხანია უკვე. დღეს რა სჭირდება ყველაზე მეტად? ყველაზე მეტად დღეს სჭირდება განათლება და სწავლება, იმიტომ რომ პანდემიამ ძალიან უკანდახია სასტუმრო, ზოგადად სასტუმრო და ჰოსპიტალიტი სფერო საქართველოში, არა მარტო საქართველოში, ყველგან, ანუ თითქოს აი დაპაუსდა ყველაფერი და ბევრმა პროფესიონალმა ადამიანმა შეიცვალა სფერო, იმიტომ რომ რაღაცნაირად არ გამოდიოდა სასტუმრო სფერო, წინ აღარ მიიწევდა რა რაღაც პერიოდის განმავლობაში 2021-2021 წელს და ძალიან ბევრი საინტერესო კადრი დაიკარგა და სხვაგან გადავიდა და შესაბამისად ეხა გაჩნდა ძალიან სერიოზული მოთხოვნა კადრების, გამოცდილი კადრების და ამ ყველაფერს სჭირდება სწორი მიმართულება, სწორი ტრეინინგი, განათლება და ნუ ეს არის ყველაზე მეტად, რაც ეხა მე ვფიქრობ სასტუმრო სფეროს სჭირდება, არა მარტო საქართველოში, არამედ ყველგან, იმიტომ რომ თუ არ გექნება თან ძალიან მნიშვნელოვანი სასტუმრო სფეროში არის, რომ გქონდეს პრაქტიკული განათლება. კი, თეორიასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რა თქმა უნდა, მაგრამ უნდა პრაქტიკები აკეთო რა სასტუმროში. ბევრი დეპარტამენტი მოიარო, ყველაზე მთავარი ეგ არის, რომ იცოდეს სად რა ხდება, იმიტომ რომ ერთი შეხედვით შეიძლება რაღაც კონკრეტული დეპარტამენტი ჩანდეს ყველაზე მნიშვნელოვანი, მაგრამ სინამდვილეში ეს ყველაფერი აი ძალიან კომპლექსურ რაღაც სურათს წარმოადგენს და ქმნის აი დაცვიდან დაწყებული გენერალური დირექტორით დამთავრებული ყველა რაღაც ყველა მიმართულებას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. თავად რამდენი დეპარტამენტი მოიარე? მე მოიარე 2. და მინდა კიდე მესამის შემოვლაც. ვაპირებ უფრო შემოვლას იგნისეულა და საფუძვლად როგორც მჩვევია ხოლმე, შეგიძლია თქვა თამამად. ტრენინგები და ცნობიერების ამაღლება, რაც ვამახულებთ დღეს ყურადღებას. აი ახლა საკმარისად დარდება საქართველოში. ახლა ხანს რაღაც ტრენინგები დაგეგმეთ თქვენ მახსოვს საქმენდილაში იყო თქვენი სიუჟეტი. კი, აი ხო, ისეთი საინტერესო რაღაც დაიწყო, რომ ვფიქრობ და ძალიან დიდი, ძალიან გამიხარდა, რომ ძალიან დიდი ინტერესია, რაც მაშინ გამოვაცხადეთ ეს ყველაფერი იმის მერე პირადად მე მირეკავენ და მწერენ და ძალიან დიდი ინტერესი გამოთქვამენ და ადამიანები
ადამიანებიც კი, რომლებიც სხვა სფეროში მუშაობენ, ანაზღაურება აქვთ, მაგრამ მზად არიან, რომ გადმოვიდნენ ამ სფეროში და თქვა დაიწყონ აქ თავიანთი გზა მიმართული მუშაობა. Და ეს არის USAID-ის ეკონომიკური უსაფრთხოების პროგრამის და ამერიკის სავაჭრო პალატის და ჩვენი საერთაშორისო ბრენდების, როგორიც არის ჩვენი მარიოტი, რომელშიც ერთიადება მარიოტი, ქორთიარდი, მოქსი და შერატონი და რედისონის მიმართულება სილკ ჰოსპიტალიტი, ყველამ ერთად გადაწყვიტა, რომ ჩამოაყალიბონ ეს პროგრამა, რომელიც აი ჩემი აზრით არის ერთ-ერთი ყველაზე კარგი შესაძლებლობა. იქიდან გამომდინარე, რომ 6 თვიანია, აქედან 5 თვე ანაზღაურებადი. ანუ შეგიძლიათ ჩვეულებრივად იმუშაოთ, პარალელურად ისწავლოთ და ამ სფეროში მიიღოთ სერიოზული გამოცდილება საერთაშორისო ბრენდების. კი. ნამდვილად ძალიან კარგი შესაძლებლობა. ხო და შედეგს ველოდებით. კი, ველოდებით. ძალიან დიდი მადლობა. და შემდეგ ხვდებით, კლავ იკრიბებით ქალების ნარატივში შედეგის დასაცვლელად. ტურიზმი საქართველოში საქართველოს ეკონომიკისთვის ერთ-ერთი მთავარი რგოლია. კი. ნამდვილად 100%. ეს არის სამომავლოდ ის მიმართულება, რომელზეც აქტიურად უნდა იყოს მომართული ყოველს ყურადღება. ყოველს ყურადღება და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს ყოველთვის ესე იქნება. ანუ საქართველო თავიდან ყველა ქართველს სტუმარ მასპინძლობა გვიზის, აი ჩემი აზრით, გენში. კი ბატონო, ჩვეულებრივად ეს არის ჩვენ თვითონაც გვიყვარს ამ ყოველფრის კეთება. ეგ არის ყველაზე საინტერესო და უბრალოდ მთავარია, რომ შეეწყოს სწორად ინფრასტრუქტურა განვითარდეს შესაბამისად, განსაკუთრებით რეგიონში, იყოს შესათავაზებელი ისეთი სერვისები, რომ მარტო სასტუმრო არ არის, სტუმართ მასპინძლობა ხო, ბევრი სხვა რაღაცა არსებობს, სხვა სერვისი უნდა შესთავაზო და აი ეს ინფრასტრუქტურა ალბათ განსავითარებელია ბევრად უფრო ისეთ რეგიონულ ადგილებში. როგორც არის, აი მაგათ მთის მხარეს, ეხა სვანეთი განვითარდა ძალიან მაგარია, მაგრამ აი ძალიან კარგი თუშეთი განვითარდება, თუ უფრო მეტად განვითარდება ფშავი, ხევსურეთი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ფანტასტიური რამე არის ანახავი საქართველოში, რაც რა, ბევრს ვერც წარმოუდგენია და რწმუნებული ვარ. თავად გიყვარს მოგზაურობა? კი, ძალიან. ახერხებ? ეხლა ვეღარ, მაგრამ ახერხებდი. და გეგმავს ამომავლოდ. კი, კი, ნამდვილად. Ну, გაყიდვების და მარკეტინგის ყველაზე კარგი მხარე ის არის, რომ ჩვენ არ გვიწევს მარტო საქართველოში ურთიერთობა ჩვენ სტუმრებთან, არამედ აუცილებელია, რომ გახვიდე ისეთ შენთვის საინტერესო ქვეყნებში, რომლებიც წარმოაც საიდანაც ნაკადები მოდის, ვთქვათ, ტურისტების, რომ გააცნო შენი პოტენციალი, შენი ქვეყანა და შენი სასტუმრო მათ და აქედან გამომდინარე, წელიწადში დაახლოებით 5-6 ჯერ გვიწევდა გასვლა, სანამ პანდემია დაიწყებოდა სხვადასხვა ქვეყნებში და ძალიან საინტერესო გამოცდილება არის ეს. კარგი, შევადაროთ მაშინ მომხმარებლები საქართველოში უცხოეთში და ზოგადად მომხმარებლის ქცევა როგორ შეიცვალა ამდენ წლის განმავლობაში და განსაკუთრებით პანდემიის პერიოდში? კი. შეიცვალა საოცრად ჩვენს ძალიან აი მომხმარებლები ამჟამად ბევრად უფრო მომთხოვნები გახდნენ, ბევრად უფრო მეტად ითხოვენ მოქნილ პირობებს. ეს შეიძლება იყოს გაუქმების პირობა, გადახდის პირობა, აი ბევრნაირი სხვადასხვა ტექნიკური მხარე რაც არის, აი მაგ კუთხით არიან ბევრად უფრო მომთხოვნები. ძალიან შეიცვალა დაჯავშნის და მოთხოვნის შემოსვლის დრო, შემცირდა ეს და დაჯავშნის პერიოდი, booking period, რასაც ვეძახით ხო, როდესაც შემოდის რაღაც მოთხოვნა, უკვე შეიძლება დღეს შემოვიდეს ხვალისთვის რაღაცა დიდი ჯგუფი, ვთქვათ, რომელიც ადრე ვთქვათ ერთ თვიანი ინტერვალით შემიძლია ხოლმე ასეთი მოთხოვნები, იმიტომ რომ იმდენად ვერ გეგმავენ წინასწარ, რომ აი ბოლო წამს უწევთ ამ ყოველფრის გაკეთება. Ну, დღევანდელ პირობებში თან განსაკუთრებით ხდება. კი ბატონო, და არა აქვთ და ჩვენც გვიწევს, რომ საკმაოდ მოკრილები ვიყოთ მაგ თვალსაზრისით რა და რომ დავაკვირდოთ. აი სტუმარს ქვეყნის მიხედვით განმასხვავებელი ნიშანი აქვს ქცევის მიმართულებით? ყველა კი ალბათ აქვს, იმიტომ რომ ყოველს აქვს თავისი სპეციფიური მოთხოვნები, რომლებიც შეიძლება იყოს ძალიან საინტერესო სხვათა შორის, რაც არელოდები და ვერცხლი წარმოგიდგენია. და განსხვავდებიან მომთხოვნების კუთხით მაგალითად, ხო? აი შეიძლება ითქვას, რომ ქართველებიც უკვე ბევრად უფრო მომთხოვნები არიან, ვიდრე ბევრი უცხოელი, თქვათ, მოგზაური. ქართველების განსხვავებელი ეს არის? თუ კიდევ გვაქვს რამე განსხვავებული ნიშნები? განსხვავებელი ბევრი არ ადალეს. უცბად გადაიკითხა ყველაფერი ამ 12 წლის განმავლობაში, რაც უნახავს. და რა არის ის თავარი განსხვავებელი? თავარი განსხვავებელი ქართველებს ალბათ ის გვაქვს, რომ ნუ ჩვენთვის მარტივია ძალიან ქართველებთან ურთიერთობა, ახლა კულტურიდან გამომდინარე, მაგრამ რაც მე უცხოელი კოლეგებისგან მომისმენია, ქართველები არიან ძალიან
დეტალებზე ორიენტირებული. აი, უნდათ რომ ძალიან გაარკვიონ ზუსტად, რომ სასტუმროში მისამართი როგორ შეიძლება მიხვიდე, ანუ ყველაფერი უნდა გქონდეს წერილობით მიწოდებული, სანამ სამოგზაუროდ წავლენ. ძალიან კარგია, რომ ეს ტრენდი ქართველებში. ნამდვილად. უცხოეთში განათლებას გადავხედოთ ახლა, როგორც საქართველოში, ისე უცხოეთში, რომ განათლება მიღებული, აი მნიშვნელოვანია რა მოგცა უცხოეთში მიღებულმა განათლებამ და საქართველოში მიღებულმა განათლებამ და რისთვის გამოიყენა პირველ რიგში სწორედ, აი სად გამოკატკა ეს ცოდნა. ხო, აი მე მინდა აღნიშნო, რომ საქართველოში მიღებული განათლება ჩემთვის იყო უფრო მეტად ღირებული და ძირფესვიანი, ასე ვთქვათ, ვიდრე უცხოეთში. არ ვიცი ეს რა მიზეზით იყო გამოწვეული, ხა შეიძლება უცხოეთში რიგაში ვსწავლობდი და იქ სხვანაირი ფორმატი იყო, ანუ კავკასიის უნივერსიტეტი ძალიან სერიოზულად ითხოვდა ყველაფერს, რასაც გასწავლიდა. შემდეგ იყო ძალიან დატვირთული ქვიზებით, შემდეგ გამოცდებით შუალედური საბოლოო სიმკაცრე იყო და ეს ვფიქრობ, რომ აუცილებელია განსაკუთრებით სტუდენტებისთვისაც და მოსწავლეებისთვის ყველასთვის და რაც მე რიგაში რომ წავედი, იქ აბსოლუტურად თავისუფალი რეჟიმი იყო, როცა კიდე მიხვიდოდი, როცა კიდე წავხვიდე და ნუ ჩემთვის მაგალითად, არ ვიცი, შეიძლება ვიღაცისთვის ეგ უფრო კომფორტულია. ჩემთვის ასე მოგერგო. ხო, საქართველოში მიღებული განათლების სტილი უფრო მისაღები იყო რა და უფრო ეს დისციპლინა უცებ უნდა არსებობდეს. ნამდვილად, დისციპლინა ყველაფერში მნიშვნელოვანია ნებისმიერ საქმეში, განსაკუთრებით განათლების მიღების დროს. ხარისხის ამდენი კონტროლით თავად ახერხებთ დასვენებას სტუმრის სტატუსით სასტუმროში? ძალიან საინტერესო მიმართულებაა ეს, იმიტომ თუ ისევ სამუშაო ყურადღება ირთვება და ვერ ახერხებ განტვირთვას. რომელ სასტუმროშიც არ მივდივარ, აუცილებლად მაქვს ჩემი ჩეკლისტი კრიტიკის. და ან კარგი, ეს აუცილებლად, ეს ბუნებრივად მოდის, ანუ არ შემიძლია სხვანაირად და ჩემ მეუღლესთან, ნუ ძირითადად ერთად მოგზაურობთ ხოლმე და ჩემ მეუღლეს ყოველთვის ვეუბნები და განვიხილავთ ამ საკითხს, რომ აი ესე არა აქვს თქვენი, ან ეს ესე კარგად აქვს. ისიც ჩაერთვება კრიტიკაში და ჩეკლისტში? ისიც სასტუმრო სფეროშია, ამიტომ გასაგებია. მე დავდივარ პროფესიონალი შემოწმებაში. ბავშვებზეც გადავა ცოტა ხანში ეს. კი. ლისტი დატოვა ალბათ. აი რა იწვევს ყველაზე დიდ კმაყოფილებას საქმეში შენთვის? როდის ხარ ყველაზე მეტად კმაყოფილი? ჩვენთვის ძალიან კარგია, რომ ძალიან ადვილია ამის შეფასება და თქვა, იმიტომ რომ როდესაც ბიუჯეტი სრულდება, ვარ ყოველთვის კმაყოფილი და განსაკუთრებით მიყვარს როდესაც მოთხოვნას, რომელიც სხვა კონკურენტთან მიდის, რაღაცნაირი გზებით ახერხებთ, რომ ჩვენსკენ შემოვატრიალოთ. აი ნუ ეგ ძალიან მნიშვნელოვანი პუნქტია გაყიდვების ცოდნაში, როდესაც იცი დაკარგული ბიზნესი როგორ შემოვატრიალო უკან. და ეს რომ გამომდის ხოლმე, ძალიან მიხარია. ეს კრიზის მენეჯმენტსაც მოიცავს ამავდროულად. ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტია. ნუ პანდემიაში კრიზის მენეჯმენტმა კიდე იმხელა როლი შეასრულა და იმდენი რაღაც გასწავლა, ესეთი გამოცდილება მოგვცა, ნუ ეგეც ფანტასტიკური. მაგ კუთხით რო შევხედოთ, ძალიან კარგი გამოცდილება იყო. რა თქმა უნდა, პანდემია საშინელება იყო თვითონ. თუმცა ყველგან უნდა დავინახოთ რაღაც ის მიმართულება, რასაც შეგვიძლია რომ ჩავებღაუჭოთ. მთავარი სამაულო გეგმა და მიზანი რა არის ამ გადმოსახედიდან? ისევ სტუმარმა სპეციალობას უკავშირდება? კი, ჩემი მივხვდი, რომ ჩემი კარიერა ბოლომდე უკავშირდება სტუმარმა სპეციალობას. ნუ საბოლოო ჯამში ძალიან მინდა, რომ მე და ჩემს მეუღლეს გვქონდეს ჩვენი სასტუმრო. დიახ, ძალიან კარგი გეგმა და ეს მინდა, რომ არ მინდა, რომ მარტო ოცნება იყოს, ანუ მინდა, რომ იყოს ჩვენი მიზანი, უფრო სწორედ ყოველდღე ვიმეორებ მაგას და კი ბატონო, ასეც იქნება. განსაკუთრებით კი, აი სიამოვნებით მექნებოდა სასტუმრო სადმე ისეთ რეგიონში. არა ეხა გავრცელებული, სადაც ბევრია, არამედ აი სადაც არ არის რაღაც ეგზოტიკური ხარეს და კი, და სიამოვნებით გადავიდოდი საცხოვრებლად იქ და იქიდან მართავდი ამ ჩემს სასტუმროს. ჰარმონიაში, სიმშვიდეში და კრეატივში, რა თქმა უნდა. წარმომიდგენია იქ როგორი სკრუპულოზური და დეტალური იქნება ყველაფერი და სიამოვნებით გესტუმრები. ასე რომ ველოდები დაპატიჟებულები. ყველანი ვარ დაპატიჟებულები და უხლეს ბევრში ველოდებით ანას სასტუმროს გახსნას და ამასაც რა თქმა უნდა პირობას ვიტოვებ, რომ პრეზენტაცია სწორედ ქალების ნარატივში გავაკეთებთ, ხო? კი ბატონო. გესტუმრებით კიდეც გადამღები ჯგუფით, რა თქმა უნდა. კარგი, როგორია ანა სამზარეულოში? საერთოდ არ არის. ვერ ახერხებ და თან მე მგონი მაიზამის ნიჭიერიც არ ვარ სამზარეულოში, ეგრე დავადგინე, ჩემი მეუღლე უფრო ნიჭიერია ბევრად, ამიტომ განაწილებული მაქვს როლები სამზარეულში, ის არის ხოლმე ხშირად და მე მაი
მაინც უფრო ბავშვების მხარეს. მაშინ მეუღლის მიერ მომზადებული საყვარელი კერძი რომელია შენთვის? ყველაზე განსაკუთრებით საყვარელი. ძალიან ფანტასტიურად აკეთებს ხარჩოს. აჰა. აი სასწაულოთ აკეთებს და ძალიან გებრიელ ბურგერს. მჰმ, მოთხოვნადი მიმართულებები. ხორცის მხარე ზოგადად ჩვენ ოჯახში ძალიან ესეთი არის პოპულარული. სასტუმროში ხორცის მხარე იქნება ძალიან პოპულარული და ნიშური, ესე იგი, გასაგებია. რა ფრაზით იმხნევებ თავს სირთულის დროს? ალბათ, რა ვიცი, ყველაზე მეტად, რომ ყველაფერი კარგად იქნება და რომ უნდა დავიჯერო ის, რომ ყველაფერი კარგად იქნება. სხვა ვარიანტი არ არის, სხვა ვარიანტი არ გამოვა თუ რაღაც განსაკუთრებით. ეხლა ისეთი რთული პერიოდები მოგვიწია, ამ ბოლო დროს, ამ პანდემიამ, ეხლა ომმა და არეულობამ და სულ ვიძახი, რომ არა უშავს ესეც დამთავრდება და ყველაფერი კარგისკენ შეტრიალდება და მე სულ კარგი მიმართულება დაიწყება და ცუდი აღარაფერი აღარ იქნებოდა. იმედია, რომ მალე მოვა ეგ დრო. ძალიან კარგი ნარატივი იყო. ძალიან დიდი მადლობა აი ამ კარგი და გასხივოსნებული ნარატივისთვის, რომელიც გვაძლევს იმ საამბოლოს ხივებს და გეგმებს, რომელიც ნამდვილად სასარგებლო ქვეყნისთვის, კომუნიკაციისთვის, ურთიერთობისთვის და იმ დადებითი ფლუიდების შექმნისთვის, რომელიც გვჭირდება ნებისმიერ დროს, ნებისმიერ ნაბიჯზე. ანა ჩეჩელაშვილი, მარიოტის გაყიდვების და მარკეტინგის დირექტორი, სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი, ძალიან საინტერესო ნარატივით, საამბოლო გეგმებით და იმ პირობებით, რომელიც დავიტოვეთ და მოვიკითხავთ მომდენო შეხვედრისას, რა თქმა უნდა, მასთან ერთად. მე კი უკვე მომდენო გადაცემამდე გემშვიდობებით, მორიგი აქტუალური საკითხებით მალევე გიბრუნდებით დროებით.